გამარჯობა. Სასარგებლო რჩევების დღევანდელი და მომდევნო ორი გამოშვება დაეთმობა მცირე ბიზნესთან დაკავშირებულ საკითხებში გარკვევას. Გავიგებთ, თუ ვის შეიძლება მიენიჭოს მცირე ბიზნესის სტატუსი, რომელი საქმიანობა აკრძალული მცირე ბიზნესის სტატუსის მქონე პირისათვის. Როგორ იბეგრება ამ სტატუსის მქონე პირის შემოსავალი? Რა ვალდებულებები ეკისრება მას? Რა გზითა ამ სტატუსის მოპოვება შესაძლებელი? Და სხვა დაკავშირებულ თემებსაც გავეცნობთ. Მაშასე, ვის შეიძლება მიენიჭოს მცირე ბიზნესის სტატუსი? Მცირე ბიზნესის სტატუსი შესაძლებელია მიენიჭოს ფიზიკურ პირს, რომელიც არის მეწარმე ფიზიკური პირი, მათ შორის ინდივიდუალური მეწარმე და იმყოფება საგადასახადო აღრიცხვაზე. Მცირე ბიზნესის სტატუსი შეიძლება მიენიჭოს მეწარმე ფიზიკურ პირს, რომლის ეკონომიკური საქმიანობიდან მიღებული ერთობლივი შემოსავალი კალენდარული წლის განმავლობაში არ აღემატება 100.000 ლარს. Მცირე ბიზნესის სტატუსის მქონე პირს შესაძლებელია ჰყავდეს დაქირავებული პერსონალი. Რომელი საქმიანობა აკრძალული მცირე ბიზნესის სტატუსის მქონე პირისათვის? Მცირე ბიზნესის სტატუსის მქონე პირისათვის აკრძალული საქმიანობებია. Საქმიანობა, რომელიც საჭიროებს ლიცენზირებას ან ნებართვას. Საქმიანობა, რომელიც საჭიროებს მნიშვნელოვან ინვესტიციას, აქსესუარული საქონლის წარმოება მაგალითად. Სავალუტო ოპერაციების განხორციელება, სამედიცინო, არქიტექტურული, საადვოკატო ან სანოტარო, სააუდიტო, საკონსულტაციო, მათ შორის საგადასახადო კონსულტანტთა საქმიანობა. Სათამაშო ბიზნესი, პერსონალით უზრუნველყოფა, აქსესუარული საქონლის წარმოება. Როგორ იბეგრება მცირე ბიზნესის სტატუსის მქონე მეწარმე ფიზიკური პირის შემოსავალი? Მცირე ბიზნესის მქონე მეწარმე ფიზიკური პირის შემოსავალი იბეგრება 3%. Თუ მცირე ბიზნესის სტატუსის მქონე მეწარმე ფიზიკურ პირს აღნიშნული აქვს ერთობლივ შემოსავალთან დაკავშირებული 60%-ის ხარჯის, გარდა დაქირავებულზე დარიცხული ხელფასის ხარჯისა და მადასტურებელი დოკუმენტები. სხვა შემთხვევებში მცირე ბიზნესის მქონე მეწარმე ფიზიკური პირის შემოსავალი იბეგრება 5%-იანი განაკვეთით. Ვალდებულია თუ არა მცირე ბიზნესის მქონე მეწარმე ფიზიკური პირი დაუკავოს გადახდის წყაროს გადასახადი. Მცირე ბიზნესის სტატუსის მქონე მეწარმე ფიზიკურ პირს კალენდარული წლის განმავლობაში ერთობლივი შემოსავლის 25%-ის ფარგლებში გაცემულ სახელფასო ხარჯზე გადახდის წყაროსთან გადასახადის დაკავება არ ევალება, ხოლო ერთობლივი შემოსავლის 25%-ის ზემოთ გაცემულ სახელფასო თანხაზე ეკისრება საგადასახადო აგენტის ვალდებულება. Მცირე ბიზნესის სტატუსის მქონე მეწარმე ფიზიკური პირი ვალდებულია 25%-ის ზემოთ გაცემულ სახელფასო თანხაზე საანგარიშოდ მომდევნო წლის 15 იანვრამდე დაიანგარიშოს და ბიუჯეტში ჩარიცხოს გადახდის წყაროსთან დასაკავებელი გადასახადი, რომელსაც იგი წარადგენს საგადასახადო ორგანოში გადახდის წყაროსთან დაკავებული გადასახადის დეკლარაციაში. Რა გზითაა შესაძლებელი მცირე ბიზნესის სტატუსის მინიჭება? Მცირე ბიზნესის სტატუსის მისანიჭებლად მეწარმე ფიზიკური პირი განცხადებით მიმართავს შემოსავლების სამსახურის მომსახურების დეპარტამენტის სერვის ცენტრს ან ელექტრონულად წარადგენს განცხადებას შემოსავლების სამსახურის ვებგვერდის მეშვეობით. საგადასახადო ორგანო განიხილავს განცხადებას და მისი დაკმაყოფილების შემთხვევაში გონივრულ ვადაში გასცემს მცირე ბიზნესის სერტიფიკატს. სერტიფიკატი ძალაშია შემდგომ საანგარიშო პერიოდებშიც, თუ ფიზიკურ პირს არ უუქმდება მცირე ბიზნესის სტატუსი. Აბარებს თუ არა მცირე ბიზნესის სტატუსის მქონე პირი საშემოსავლო გადასახადის დეკლარაციას. Მცირე ბიზნესის სტატუსის მქონე ფიზიკური პირი ვალდებულია საანგარიშო წლის მომდევნო წლის 1 აპრილამდე საგადასახადო ორგანოში წარადგინოს გამარტივებული საშემოსავლო გადასახადის წლიური დეკლარაცია. Იხდის თუ არა მცირე ბიზნესის სტატუსის მქონე მეწარმე ფიზიკური პირი მიმდინარე გადასახადს. მცირე ბიზნესის სტატუსის მქონე მეწარმე ფიზიკური პირი ვალდებულია მიმდინარე გადასახდელების თანხა ბიუჯეტში შეიტანოს ყოველი კვარტლის მომდევნოთვის 15 რიცხვამდე. მცირე ბიზნესის სტატუსის მქონე მეწარმე ფიზიკურ პირს მიმდინარე გადასახადის გადახდა არ ევალება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი მან საქმიანობა დაიწყო ან და მცირე ბიზნესის სტატუსი მიენიჭა მიმდინარე საანგარიშო წელს ან მას წინა საანგარიშო წელს მინიჭებულის ჰქონდა მცირე ბიზნესის სტატუსი და იგივე წელი დაასრულა მიკრობიზნესის სტატუსი. დღევანდელი სასარგებლო რჩევები აქ დავასრულოთ. მომდევნო გამოშვებაში კი შევითხოვთ, თუ როგორ იბეგრება პირის მიერ მიღებული შემოსავალი მცირე ბიზნესის სტატუსის გაუქმების შემთხვევაში. ევალება თუ არა მას წყაროსთან გადასახადის დაკავება. Ასევე მიმოვიხილავთ სხვა დაკავშირებულ საკითხებს.